დიდოსტატის სამყაროში დროს თავისი განსაკუთრებული რიტმი აქვს. აქ ყოველი სვლა ისტორიაა და ყოველი ფიგურა დიდი გამარჯვებების მოწმე. თუმცა დღეს აქაურობას არა ჩვეული აკადემიური მყუდროება, არამედ ახალი სიცოცხლის ენერგია ავსებს. დაფასთან, სადაც 10 წლეულების განმავლობაში ეპოქალური პარტიები იწერებოდა, ახლა დიდოსტატის პირისპირ მომავალი თაობაზის. შემოდი სანდრო, შემოდი. მე მგონი შენ ხო ხარ აქ ნამყოფი? კი. აი, ეს ჭადრაკებია. ეს ჭადრაკები ყველა მიღებულია, ასე ვთქვათ, როგორც საჩუქარი ტურნირების შემდეგ. აი ეს ჭადრაკი რომ არის ეგერ. ის არის, რომელიც ქართულ ფილმებში თამაშობს. პირველი დათა თუთაშხია იყო. აი ეს ჭადრაკი. იტალიაში მაქვს ვაშტა ტურნირში რეჯო ემილიაში თამაშის შემდეგ მიღებული. აი ეს ჭადრაკია, რომელიც მსოფლიო ჩემპიონი რო ვიყავი და ჩამოველდი, გამომიგზავნა აკადემიკოსმა ნიკო კეცხოველმა. იქ რო უყურებს, ვითხოვ ხედავ სხვადასხვა ფიგურებია და მათ შორის თოჯინა როზის. ჭადრაკის ისო აქვს მოხურული, იმიტომ არის რომ დამჩაბე და დავიტოვე. თორე რა კარგი თოჯინებს ჩუქდი და იცი ჩემს ახალგაზრდობაში, მაგრამ მე არ ვიყავი თოჯინებთან თამაში, შეჩვეული ვიყავი, სულ ყველაფერს თამაშობდი, სპორტული სახეობები, ბილიარდი, პინგ-პონგი, ფრენბურთი, ყველაფერს. სანდრო, მე და შენ პირველად ვივართ ამ ჭადრაკთან. ხო იცი ეს ქართული ცეკვა, ასე ვთქვათ, საკოლექციო. სანამ ჭადრაკის ჩვენებაზე დავიწყებდით, მე მინდა შენ კითხო ერთი რაღაცა. ჯერ ერთი ხარ წარმატებული ადამიანი. როგორც ვიცი, მათემატიკის ოლიმპიადა მოგებული გაქვს. მესამე ადგილი დაკავებული ვარ ფიზიკაზე და ინფორმატიკაში, სადაც დიდებიც მონაწილეობდნენ. ათეულში შეხვედი, ხო ასე? გარდა ამისა, ფეხბურთზე დადიხარ და გუნდის წევრი. შენი არის გუნდი რომელია? ინტერ თბილისი. ინტერ თბილისი, ცენტრალური ნახევარდამცველი, ხო? ვიცი რომ ჭადრაკს ამაშობ, იმიტომ რომ ჩემს ძმასთან, ესე იგი შენს ბაბუასთან თამაშობდი ჭადრაკს. ჭადრაკი რა არის შენთვის ამ შემთხვევაში? ჭადრაკი ჩემთვის არის ტვინის სავარჯიშო, რომელიც მეხმარება რაღაც საღიაზროვნებისთვის და ასევე არის გართობა. ოჩა, ძალიან მომეწონა შენი პასუხი. თავარია შენ მომავალში გააგრძელოღასე და წარმატებული ყოფილიყავი ცხოვრებაში, ამაში მე დარწმუნებული ვარ. ამ კადრში ყველაფერია, რაც ნონა გაფრინდაშვილისთვის ძვირფასია. ოჯახური მყუდროება, მომავალი თაობებისთვის შთაგონებად ქცეული სიბრძნე და ის დაუმარცხებელი ჟინი, რომელიც 85 წლის ასაკშიც კი არ ნელდება. ეს არ არის უბრალოდ თამაში, ეს არის დიალოგი ეპოქებს შორის, სადაც ლეგენდა არა წარსულზე, არამედ ხვალინდელ დღეზე საუბრობს. შენი საყვარელი ჭადრაკის ფიგურა რომელია ამ ჭადრაკში? იცი რა, ფიგურა რომელიც გადამწყვეტ დროს შეასრულებს მოგებაში იმ მომენტში გახდება ყველა საყვარელი, თუ ის ყველა საყვარელია. ეს ყველაზე ძლიერი ფიგურაა, რა თქმა უნდა, დედოფალი. ეს ყველა ფიგურა მეფეს იცავს, ხო იცი? და დედოფალი ყველაფერი შეუულია დაფაზე. მაგრამ მე მაქვს ერთი პარტია მოგებული, აი პაიკი რო გადის ბოლოში, ხო იცი? შეგიძლია ნებისმიერი ფიგურა გააცოცხლო. და ერთი კარგი პარტია მაქვს მოგებული, საცად ლაზიერს კი არ ვაცოცხლებ, ხედარი გავაცოცხლებ და შამანთი ჩაუსვი. თავაზობ ყაიმს. დავაფიქსირეთ. ჩვენი პირველი შეხვედრა საჭადრაკო დაფასდა. მართლა ძალიან მომწონს აქაურობა და ძალიან აღფრთოვანებული ვარ ამ ჭადრაკით, მუზეუმით, სხვადასხვა საკოლექციო ნივთებით, სხვადასხვა ჭადრაკებით და დიდი მადლობა. ნონასთვის ჭადრაკი დიდი ხანია გასცდა სპორტულ ჩარჩოებს და მის პიროვნულ იდენტობად იქცა. მის სახლში ვეფხისტყაოსანი ჭადრაკის ფიგურებში პოულობს განსახიერებას და აქვეა ჭადრაკი ქართული ცეკვაც, რომელიც ჩვენი კულტურული საგანძურის რიტმსა და ენერგიას ინახავს. ამ მემკვიდრეობას ის ისეთივე რუდუნებითა და მოწიწებით უფრთხილდება, როგორც ყველაზე ძვირფას რელიქვიას. უფრო ადვილია ტიტულის მოპოვება, ვიდრე მისი შენარჩუნება. და თუ ახალგაზრდას უნდა, რომ ხანგრძლივი იყოს მისი, ასე ვთქვათ, სპორტული წარმატება, ეს აუცილებელი ფაქტორია რა. არ უნდა მოდუნდეს არც ერთ შემთხვევაში. ეს შრომა და ნიჭი აუცილებელია, მაგრამ
ნერვული სისტემაც უნდა მაგარი გქონდეს, ფსიქოლოგიურად უნდა ძლიერი იყო. და ჯანმრთელობაც ხელს უნდა გიწყობდეს, რაც თქმა უნდა, მაგრამ გამარჯვებულის მენტალიტეტი აუცილებლად უნდა იყოს. ერთ-ერთი კომპონენტიც რო ამოვარდებს, მწვერვალებს ვერ დაიბრუნო. წარმატებები ერთხელ მოპოვებული და თუ მრავალჯერადი ხო განსხვავება დიდია. მისთვისაც უკეთესია და ქვეყნისთვისაც დიდია, იმიტომ ეს არის საქართველოს იმიჯი და მით უმეტეს ის რომ დრო შეაფრიალდება შენი და ჰიმნი დაიკრება, ამის შემდეგ უკვე სხვა ადამიანი ხდები, შენ ხდები ელჩი ქვეყნის. მისი ცხოვრებისეული კრედო უცვლელია. არასდროს მიეცე თვითკმაყოფილებას, მაშინაც კი, როდესაც ყველა მწვერვალი უკვე დაპყრობილია. ნონა გაფრინდაშვილი დღემდე ეძებს ახალ გამოწვევებს. მისი გზა კი გვახსენებს უმთავრეს. სპორტულ ოლიმპზე ასვლა მხოლოდ ბრძოლის დასაწყისია. ნამდვილი დიდოსტატობა კი ამ სიმაღლის ხანგრძლივად და ღირსეულად შენარჩუნებაში ვლინდება. ამიტომაცაა, რომ დღეს 85 წლის იუბილეზე ის ისეთივე მობილიზებულია, როგორც მაშინ, როცა პირველად აღმართა მსოფლიო ჩემპიონის თასი. იცით, საერთოდ რატომ გვიყვარს ეს დაბადების დღეები, მე არ ვიცი, წელი გვემატება, ხო არ გვაკონდება რა. მე ძალიან მშვიდად ვუყურებ ყველაფერს ამას. ჭადრაკის ფედერაცია ატარებს ჩემი სახელობის ტურნირს და ფაქტიურად ისევ ჭადრაკთან გავატარებ იმ დღეს. მე რო ვეტერანთა ტურნირებში ვთამაშობ, ისვისთან ვთამაშობ, იცით. მე მაგით ვიხამნებებ ცხოვრებას. მე ამით მინდა კარგი, ასე ვთქვათ, მაგალითი მივცე ასაკოვან ადამიანებს, რომლებიც პენსიაში გადიან, აქტიურები იყვნენ, ქონდა მშვენიერი სამუშაო და მე ყველაფერს რომ მიატოვებიან, სახლში დაждდებიან. ძალიან ჩქარად ცუდად მიდის საქმე. თითქმის ყველა სახეობაში ხდება ვეტერანთა ტურნირების შემოღება, ევროპის ჩემპიონატები, მსოფლიო ჩემპიონატები და უფრო მეტი ხალხი მონაწილეობს. ბევრი მათგანი თავის ფულს ხარჯავს, ჩამოდის, იმედი კი არა აქვს, რომ საპრიზო ადგილს აიკავებს. მაგრამ მისი სამყაროა ისე, როგორც ჩემი სამყაროა ჭადრაკი. ყველას ვურჩევ, რომ აკეთონ ის საქმე, რომელიც უყვარს, იმიტომ ამი დადებით ემოციებს იღებენ და იხარჯებენ ცხოვრებას. პირველი იმის მიდივარ ევროპის ჩემპიონატში და იმედი მაქვს, რომ კარგად გამოვიდე. თუნდაც რომ გამოვიდე, მაინც დადებითი ენერგიით ვარდივარ, იცით? აი რას ნიშნავს, როცა შენი სამყაროა. 3 მაისს მსოფლიო ჭადრაკის დედოფალი თავისი დიდებული გზის კიდევ ერთ შთამაგონებელ ფურცელს შლის. თუმცა მისი ნამდვილი ასაკი იმ ენერგიაშია, რომლითაც ის ახალგაზრდებს ამხნევებს. თამაში გრძელდება და სანამ ნონა გაფრინდაშვილი დაფასთან ზის, ჩვენ ვიცით, ლეგენდები დროს არ ემორჩილებიან. ისინი უბრალოდ ახალ გზებს პოულობენ ჩვენს აღსაფრთოვანებლად.